ჩვენი რუბრიკის ზუგდიდის არქეოლოგიის დღევანდელი თემაა ანაკლიის არქეოლოგიური მემკვიდრეობა. ანაკლია მდებარეობს შავი ზღვის სანაპიროზე, ზუგდიდიდან 30 კილომეტრის დაშორებით, ზღვის დონიდან 3 მეტრის სიმაღლეზე. ანაკლია უძველესი დროიდან ჩანს დასახლებული და ამას განაპირობებდა მისი მოხერხებული ეკონომიკურ-გეოგრაფიული მდებარეობა. ძველ ანტიკურ ხანის წერილობით წყაროებში ანაკლია მოხსენიებულია როგორც ჰერაკლეა. გამოთქმულია ვარაუდი, რომ სწორედ ისტორიულ წყაროებში დაცული ჰერაკლეა წარმოადგენდა დღევანდელ ანაკლიას. ასევე პროფესორ ნოდარ ლომეურს აქვს ხაზგასმული, რომ ქალაქი ნეაპოლისი, რომელიც მოხსენიებულია პტოლემაიოსთან, ეს გახლავთ თანამედროვე ანაკლია. ეს ასე იყო თუ ისე სხვა საკითხია, ანუ ბუნებრივი ამას სპეციალისტები ამაზე იმშელებენ, მაგრამ ჩვენი მთავარი თემა არის თვითონ ანაკლიის არქეოლოგიური მემკვიდრეობა. საინტერესოა, რომ ანაკლია წერილობით წყაროებში ლუი გრანჟეს 1615 წლით დათარიღებულ წერილშია ნახსენები. აგრეთვე ბიჟის ქართულ წერილობით წყაროებში მე-17 საუკუნის დასაწყისში მოხსენიებულია ადგილი სოფელი ანაკრია. ამიტომაც მე-17 საუკუნეში უკვე წერილობით წყაროებში ფართოდ არის ცნობილი ანაკლია, მაგრამ როგორც არქეოლოგიური მასალები მეტყველებენ, ანაკლია უძველესი დროიდან ჩანს დასახლებული. კერძოდ ანაკლიისადმი არქეოლოგიური ინტერესი ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში გაჩნდა. კერძოდ, როდესაც დავით დადიანი თავისთან ჩამოსულ სტუმრებს ანახებდა თავის მდიდარ კოლექციას, სადაც შედიოდა როგორც ნუმიზმატიკური, ასევე არქეოლოგიური კოლექცია, ის უთითებდა, რომ ეს არქეოლოგიური არტეფაქტები მოპოვებული იყო მახლობელი სოფლებიდან და მათ შორის ახსენებდა ანაკლიას. ამიტომაც სწორედ დიდი იყო ანაკლიის მიმართ არქეოლოგიური ინტერესი. მე-20 საუკუნის დასაწყისში 1935-36 წლებში ანაკლიაში არქეოლოგიური გათხრები აწარმოა ზუგდიდის მუზეუმის მაშინდელმა დირექტორმა აკაკი ჭანტურიამ და სწორედ აქედან დაედო საფუძველი კოლხეთის დაბლობის არქეოლოგიურ შესწავლას. მან ანაკლიის სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში მდებარე მდინარე თიკორის მხარეს ადგილ ჭითაწყარში გათხარა ხელოვნური ბორცვი, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობისთვის კარგად იყო ცნობილი. ამ ხელოვნურ ბორცვზე მან გააკეთა 9 მეტრზე უფრო მეტი სიღრმის ღრმული, ანუ შურფი, როგორც არქეოლოგები აღნიშნავენ, და გამოარჩია 8 გეოლოგიური ფენა. და ამ 8 გეოლოგიურ ფენაში დაფიქსირდა 4 კულტურული ფენა. სწორედ აკაკი ჭანტურიას მიერ ჩატარებული არქეოლოგიური გათხრების შედეგად ცნობილმა არქეოლოგმა ბორის კუპტინმა გამოაქვეყნა სპეციალური ნაშრომი და სწორედ მან 4 კულტურული ფენა გამოყო. აღსანიშნავია, რომ ანაკლიის დიხაგუძობა მონათვლია სპეციალურ სამეცნიერო ლიტერატურაში, როგორც ანაკლია პირველი დიხაგუძობა. იმისათვის, რომ კარგად გავიგოთ თუ რაც წარმოადგენდა დიხაგუძობა, ამიტომაც მცირე ესკურს გავაკეთებ. კერძოდ, როდესაც კოლხეთის დაბლობი დაიფარა ზღვით, ანუ მოხდა ზღვის ტრანგრესია და მერე მოხდა ზღვის უკან დახევა, ანუ რეგრესია, ამ პერიოდში გაჩნდა ერთგვარი ქვიშის დიუნები, რომელიც არ აძლევდა დარჩენილ წყალს ზღვისკენ გაწყვეტის საშუალებას. შესაბამისად, გაჩნდა კოლხეთის დაბლობში ჭაობიანი ადგილები და ამან გამოიწვია, რომ დასახლებისთვის უვარგისი ტერიტორიები გაჩნდა, მაგრამ ადგილობრივმა მოსახლეობამ ხელოვნური მიწაზვინულებით თანდათან დაფენით წარმოქმნეს ხელოვნური ბორცვები, რომელიც სპეციალურ სამეცნიერო ლიტერატურაში მონათვლია როგორც დიხაგუძობა. და ამიტომაც ამ ხელოვნურ მიწაზვინულს, სადაც აკაკი ჭანტურიამ ჩაატარა არქეოლოგიური გათხრები, ეწოდება ანაკლია პირველი დიხაგუძობა. ეს მეტად საინტერესო ძეგლია, ვინაიდან თვითონ ეს ძეგლის პირველი ფენა, ქვედა ფენა მდებარეობს ალუვიურ ნიადაგზე და წარმოადგენს დაახლოებით 70 სანტიმეტრის სისქის კულტურულ ფენას. ამ ფენაში აღმოჩნდა უხეშად ხელით ნაწერწი კერამიკა, მონაცისფროდ გამომწვარი კერამიკა, ქასრანარევი და ამიტომაც აქ მაინც და მაინც მდიდარი არქეოლოგიური არტეფაქტები არ დაფიქსირებულა. იყო ცალკეული ნიმუშები, მაგრამ ამ ნიმუშების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია დავასვათ, რომ ეს ფენა განეკუთვნება ადრე ბრინჯაოს ხანის
ბოლო პერიოდს, ანუ ძველი წელთაღრიცხვით მესამე ათასწლეულის ბოლოს და მეორე ათასწლეულის დასაწყისს. მეორე და მესამე ფენა არის შუაბრინჯაოს ხანის და აღსანიშნავია, რომ სწორედ მეორე ფენიდან გაკეთებული ხის ხიმინჯები ჩასობილი იყო პირველ ფენაში და მას საკმაოდ დაზიანებული ჰქონდა პირველი ფენა, ხოლო მეორე და მესამე ფენაში დაფიქსირდა პროტოკოლხური კულტურისთვის დამახასიათებელი, ასევე ხელით ნაძერწი კერამიკა, რომელსაც ემჩნევა ჭილოფის კვალი, ანუ როგორც ჩანს, სანამ კერამიკას გამოწვავდნენ, მანამდე მას სპეციალურ ჭილოფში ახვევდნენ და ამ ტექნოლოგიით მიდიოდა მისი დამუშავება. აღსანიშნავია, რომ აქ აგრეთვე დაფიქსირდა სხვადასხვა შემგროვებლობითი, ანუ დანახშირებული წაბლის, თხილის და რკოს ნიმუშები, ნაყოფი. აღსანიშნავია, რომ კულტურული მცენარეებიდან დაფიქსირდა ჭადის ფეტვი, აგრეთვე მაგრა, ანუ ეს არის ეგრეთ წოდებული ნახევრად კულტურული ჯიშის, მახას ჯიშის ხორბლის ერთ-ერთი სახეობა. და ეს ბუნებრივია, მიუთითებს იმაზე, რომ უკვე მოსახლეობა აქტიურად ეწევა როგორც მიწათმოქმედებას, ასეთვე მესაქონლეობას, ვინაიდან აქ შემგროვებითი მეურნეობის აშკარა ნიმუშები გვაქვს და ეს ნიმუში განეკუთვნება შუაბრინჯაოს ხანას დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვით მე-19-მე-15 საუკუნეები. საინტერესოა ის, რომ თვითონ აი ამ ფენაში დაფიქსირდა ბრინჯაოს ნივთები, დაფიქსირდა აგრეთვე ხის დანახშირებული ნაწილი, და აგრეთვე საინტერესოა იმითაც, რომ ეს იყო პირველი დაფიქსირება იმის, რომ კოლხეთის დაბლობში არქიტექტურა არსებობდა ხის არქიტექტურა. ძირითადად იყო ხის არქიტექტურა. ბუნებრივია, კოლხეთი მოგეხსენებათ არის ხეთქეთ მდიდარი, ამიტომაც არქიტექტურაში ეს მოგვიანო ხანებშიც ანალოგიურად ხდება, ძირითადი მასალა არის ხე. ხოლო ზედაფენა, რომელიც მეოთხე კულტურულ ფენად არის სპეციალურ სამეცნიერო ლიტერატურაში განსაზღვრული, განეკუთვნება გვიანბრინჯაოს ხანას, ანუ იმ პერიოდს, როდესაც კოლხეთში ფართოდ არის გავრცელებული კოლხური კულტურა და უკვე განიცდის ფაქტობრივად კოლხეთის დაბლობი და მისი შემოგარენი განიცდის აყვავებას. საინტერესოა, რომ აი ამ გათხრების შედეგად ბორის კუპტინმა გამოაქვეყნა სპეციალური სამეცნიერო ნაშრომი, მაგრამ ჩვენ ეხახაც სწორედ აკაკი ჭანტურიას პირადი არქივიდან გავიგეთ, რომ გარდა ამისა, მას აღმოუჩენია კიდევ აქ რამოდენიმე სხვა ნივთებიც. ეს ერთ-ერთი საინტერესო ნივთი ეს არტეფაქტი გახლავთ თიხის სარკოფაგი, რომელიც სამწუხაროდ ჯერჯერობით მეცნიერულად არ არის შესწავლილი. სწორედ ანაკლია პირველი დიხაგუძუბისგან 1 კილომეტრ-ნახევრის დაშორებით მდებარეობს ანაკლია მეორე დიხაგუძუბა, რომელიც არქეოლოგ დავით მუსხელიშვილის ხელმძღვანელობით გაითხარა 1972-1978 წლებში. მაგრამ მანამდე 1965 წლებში 1969 წელს უკაცრავად აქ კიდევ მცირე სადაზვერვო სამუშაოები ჩაუტარებია ელგუჯა გოგაძეს და აღმოუჩენია მეტად საინტერესო ნიმუშები, ეს იყო ბრინჯაოსგან დამზადებული და ცალკეული არტეფაქტები და აგრეთვე კერამიკის ნიმუშები. სწორედ ამან უბიძგა კოლხეთის არქეოლოგიურ ექსპედიციას, რომელსაც ხელმძღვანელობდა პროფესორი თეიმურაზ მიქალაძე, ანაკლიის მიმართულებით განიხორციელებინა უფრო მეტი ყურადღება და უფრო მეტი ინტერვენცია მოეხდინა არქეოლოგიური თვალსაზრისით. ეს იმას ნიშნავდა, რომ მან ცალკე გამოყო ანაკლიის არქეოლოგიური რაზმი, რომლის ხელმძღვანელი გახდა დავით მუსხელიშვილი. დავით მუსხელიშვილმა წინასწარი დაზვერვებით, ანაკრეფებით დაასკვნა დადო, რომ ანაკლია წარმოადგენდა არქეოლოგიურად მეტად საინტერესო ობიექტს და მართლაც გარშემო შემთხვევითი აღმოჩენები არაერთი იყო. კერძოდ 1952 წელს, როდესაც ანაკლიაში გაყავდა სამელორაციო არხი, ერთ-ერთი გათხრისას ესკავატორმა აღმოაჩინა კოლხური ბრინჯაოცულები. კოლხური ბრინჯაოცულებიდან ორი შეიძინა პროფესორმა დიმიტრი ქორიძემ. ერთი გადაეცა კოლხეთის არქეოლოგიურ ექსპედიციას, ხოლო სამი სამწუხაროდ დაიკარგა. გარდა ამისა, 1952 წელს ანაკლიაში ასევე აღმოჩნდა ბრინჯაოს ზოდები. საინტერესო იყო, რომ ანაკლიაში დაფიქსირდა ბრინჯაოს თოხი. მოკლედ, აი ამ აღმოჩენებმა უბიძგა მეცნიერებს, რომ ანაკლიაში ეწარმოებინათ უფრო კომპლექსური სამუშაოები და სწორედ ამის შედეგად, როდესაც მეცნიერთა ჯგუფი ჩამოვიდა ანაკლიაში, მათ გადაწყვიტეს ჯერ დაესრულებინათ ანაკლია პირველ დიხაგუძუბაზე ჩატარებული არქეოლოგიური გათხრები.
მაგრამ სამწუხაროდ ადგილზე მისულებს ფაქტურად ეს დიხაგუძობა მოსწორებული დახვდათ და იქ არავითარი ნიშანწყალი არ არსებობდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის. ამიტომაც მათ გადაწყვიტეს სწორედ აქ მის სიახლოვე მდებარე მეორე ბორცვზე, ანაკლია მეორე დიხაგუძბაზე ეწარმოებინათ არქეოლოგიური გათხრები და სწორედ აქ აღმოჩნდა მეტად საინტერესო არტეფაქტები. კერძოდ თვითონ ეს დიხაგუძობა წარმოადგენს შუა ბრინჯაოს ხანის პერიოდის კულტურის შემცველ ძეგლს. კერძოდ აქ მარტო ერთი ფენა არის, მაგრამ ეს ფენა დაფარულია 4 მეტრის სისქის მიწის ზვინულით. ანუ როგორც ჩანს, შუა ბრინჯაოს ხანის შემდეგ აქ შეწყდა ცხოვრება, მაგრამ ანტიკურ და ელინისტურ პერიოდში იქ ხელოვნური მიწაზვინული გააკეთეს და შესაბამისად ზევით არის ადრეანტიკური და ელინისტური ხანის ფენები, ხოლო ქვევით შუა ბრინჯაოს მასალები. აქ აღმოჩნდა საკმაოდ კარგად გამოთლილი ხის ფიცრები, ძელური ნაგებობის ნაშთები, ძელურ ბათქაშიანი ნაგებობის ნაშთები, ასევე წყვილ-წყვილი ძელები და მოკლედ ეს არის ერთ-ერთი ბრწყინვალე ნიმუში ძველი ქართული არქიტექტურის. ვინაიდან ხის მასალებისგან აქ რაციონალურად არის განსაზღვრული საცხოვრებელი ადგილი და მისი შემოგარენი, მისი ციტადელი თუ როგორ იყო ის გამაგრებული და ეს ყველაფერი თვალნათლივ ჩანს. სწორედ აქ დაფიქსირდა საკმაოდ საინტერესო მასალები. ერთ-ერთი საინტერესო მასალა რომ აღმოჩნდა ყურძნის წიწები. აგრეთვე ველური ვაზის ჯიშის ფესვები აღმოჩნდა, დაფიქსირდა აგრეთვე ხორბლის მარცვალი, დაფიქსირდა სელის და სხვადასხვა კულტურული ჯიშების ნიმუშები. მოკლედ აქ ჩანს, რომ ამ პერიოდში შუა ბრინჯაოს ხანაში და დაახლოებით ეს არის ძველი მე-15 საუკუნეები, რომ აი ამ ადგილას ანაკლიის ტერიტორიაზე აქტიურად იყო დაწინაურებული ლითონ დამუშავება, ვინაიდან აღმოჩნდა ლითონის ჩამოსასხმელი, ანუ ბრინჯაოს ჩამოსასხმელი თოხის ყალიბები, კარგად არის დაწინაურებული მეთუნეობა, ანუ მრავალფეროვანია კერამიკა, ის არის შავად გამომწვარი, გლუვი ზედაპირით და უკვე შენიშნება, რომ აქ სხვადასხვა ფორმებია, ანუ მრავალპროფილიანია, არის შვერილ ყურებით, ბიკონოსური ფორმის და უკვე ორნამენტებით ხდება თვითონ აი ამ კერამიკის შემკობა. და ჩვენ გვაქვს კიდევ დიდრული ორნამენტის შემკული თიხის გუნდა, ბურთულა. ამიტომაც ეს ძეგლი საკმაოდ საინტერესოა არქეოლოგიური თვალსაზრისით. მოკლედ შუა ბრინჯაოს ხანის მასალები, როგორც ისა, გადაეცა ფოთის მუზეუმს, ამჟამად ინახება ფოთის მუზეუმში და წარმოადგენს მეტად საინტერესო ნიმუშებს. ანაკლია მეორე დიხაგუძობის შემდეგ უკვე ანაკლიაში ფაქტურად 80-90-იან წლებში ცალკეული აღმოჩენების ნიმუშები გვაქვს. ეს არის მოქალაქე კოტეპორშიამ აღმოაჩინა ბრინჯაოს კოლხური ცული, აღმოაჩინა კერამიკის მასალები, დააფიქსირა სხვადასხვა იმპორტული ნაწარმი და ამიტომაც მას სხვათა შორის მასთან საუბარში ჩვენ დავაფიქსირეთ ის ადგილი, თუ სად მდებარეობდა ეს არტეფაქტები თავდაპირველად და დააფიქსირდა, რომ მდინარე ენგურის შესართავთან 5 კილომეტრის დაშორებით ენგურის სანაპირო შლის այն ძველ კულტურულ ფენებს და სწორედ იქ დაფიქსირდა აი ეს არტეფაქტები. აგრეთვე მოქალაქე გელაყოშიამ აღმოაჩინა საკმაოდ საინტერესო არქეოლოგიური ნიმუშები, რომლებიც ასევე ბრინჯაოს პერიოდს განეკუთვნებიან. გვიან ბრინჯაოს პერიოდს, ადრე რკინის ხანას და ადრე ანტიკურ პერიოდს. ანუ ძველი წელთაღრიცხვით მე-15 საუკუნიდან ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნემდე მოიცავს ეს არტეფაქტები. სწორედ ამან განაპირობა ის, რომ ჩვენი მხრიდან განხორციელებული იყო ახალი არქეოლოგიური გათხრები და სწორედ ზღვის სანაპიროდან 1.2 კილომეტრის დაშორებით ჩვენ დავაფიქსირეთ ხელოვნური ნამოსახლარი ბორცვი, რომელსაც ადგილობრივი მოსახლეობა ორსანტიაში ნაკაროს ეძახდა. ანუ ორსანტიდან ჩამოსული ადგილობრივი გლეხები აქ მესაქონლეობას ეწეოდნენ და ეგრეთ წოდებული დროებითი სადგომი, ანუ კარე, ჰქონდათ გამართული და სწორედ ამიტომაც ეწოდება ორსანტიაში ნაკარო. და საინტერესოა ეს ძეგლი იმით, რომ ორსანტიაში ნაკაროს გვერდით დასავლეთით მდებარეობს ვრცელი ნამოსახლარი და ეს იმდენად საინტერესოა, რომ
ერთად მოცემულია როგორც ხელოვნური ნამოსახლარი ბორცვი დიხაკუზობა, ასევე ჩვეულებრივ ველზე გამართული ნამოსახლარი, რომელიც 4 ჰექტარ ფართობს მოიცავს. აქ ჩვენს მიერ გავლებული იქნა 34 სასდელი შურფი, საძიებო სადაზვერვო შურფი, ჭრილი, სადაც დაფიქსირდა მეტად საინტერესო ფრაგმენტები. კერძოდ, აი აქ დიხაკუზუბაზე გაკეთდა 4 შურფი და დაფიქსირდა 2 კულტურული ფენა, მაგრამ ეს 2 კულტურული ფენა ერთმანეთისგან დაშორებულია 70 სანტიმეტრის სისქის სტერილური ფენით, მაგრამ თვითონ ეს 2 კულტურული ფენა ქრონოლოგიურად ერთმანეთისგან არ განსხვავდება. კერძოდ, ქვედა კულტურული ფენა, რომელიც მიეკუთვნება ძველ წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნეებს, გარკვეულ პერიოდში სამწუხაროდ ეთყობა რაღაც ინტერვენციის ან აგრესიის შედეგად დაიწვა, განადგურდა და მოსახლეობა მცირე ხნის შემდეგ ისევ დაუბრუნდა ამ ბორცვს. და სწორედ აი სტერილური ფენა, ანუ ხელოვნური მიწაზნული გააკეთეს და ისევ გააგრძელა მოსახლეობამ ამ ბორცვზე ცხოვრება და შედეგად წარმოიქმნა ახალი კულტურული ფენა, მაგრამ ქრონოლოგიურად დიდად არ განსხვავდება ქვედა კულტურული ფენისაგან. და ამიტომ მას თვითონ ეს ძეგლი განეკუთვნება ძველი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნეებს. და რა გვაფიქრებინებს სწორედ აი ამ ქრონოლოგიურ ჩარჩოს. კერძოდ, აქ აღმოჩენილი კერამიკული მასალა ძირითადად არის კოლხური ნაწარმი, მაგრამ აქ აგრეთვე აღმოჩენილია სინოპიდან ჩამოტანილი ბერძნული ამფორები, ჩამოტანილია სხვადასხვა ცალკეული მეტალის ნიმუშები, მაგრამ ძირითადად თვითონ მწარმოებელი არის კოლხური მოსახლეობა. უკვე შეინიშნება გარკვეული ბერძნული კოლონიზაციის ნიშნებიც, ვინაიდან კოლხებს უკვე ადგილობრივი ნაწარმით, ადგილობრივი ნედლეულით დამზადებული აქვთ ბერძნულის მიფარვით ცალკეული ნიმუშები და ეს უკვე მიანიშნებს იმას, რომ უკვე გაჩნდა კოლხეთსა და ბერძნებს შორის აქტიური ურთიერთობის კვანძი, მაგრამ ბერძნული კულტურა დიდ გავლენას ვერ ახდენს კოლხურ კულტურაზე, ვინაიდან აქ არის ძალიან ჩამოყალიბებული თვითყოფადი კულტურა და შესაბამისად ამის ნიმუშებია ეს არქეოლოგიური არტეფაქტები. საინტერესოა ისიც, რომ თვითონ ეს არის ვრცელი ნამოსახლარი და უნიკალურია იმითაც, რომ ენგურ რიონის ორ მდინარეს შორის ასეთი დაცული და კარგად შემონახული არქეოლოგიური ძეგლი სამწუხაროდ ჩვენ არ გაგვაჩნია. თანაც მიანიშნებს იმაზე, რომ როგორც ადგილობრივი მოსახლეობა, როგორც ნამოსახლარ ხელოვნურ ბორცვზე ცხოვრობდა, ასევე ცხოვრობდა ჩვეულებრივ ველზეც, დაბლობზე და არ საჭიროებდა ყველგან ხელოვნური მიწაზნულის გამართვას. თვითონ ამით დაფიქსირდა ის, რომ ანაკლია წარმოადგენს მეტად საინტერესო არქეოლოგიურ ძეგლს. სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ მცირე ნაწილი გვაქვს ჯერჯერობის შესწავლილი და ჩანს, რომ სწორედ აი ამ ძეგლზე მუშაობის გაგრძელებით მეტად საინტერესო ახალი არქეოლოგიური არტეფაქტები დაფიქსირდება, ვინაიდან კულტურული ფენები საკმაოდ ძლიერია. აგრეთვე ჩვენ იქ დაზვერვითი სამუშაოებიც ვაწარმოეთ. თვითონ ამ ექსპედიციის ხელმძღვანელი გახდათ ბატონი რევაზ პაპუაშვილი და ჩანს, რომ კარგად არის წარმოდგენილი, კერძოდ სამელორაციო არხების გასწვრივ, კარგად ჩანს ძველი კულტურული ფენები. და ამიტომაც ანაკლიაში არქეოლოგიური გათხრები აუცილებლად უნდა გაგრძელდეს. თუმეტეს მაშინ იმ ფონზე, როდესაც ანაკლიაში მდებარე ანაკლიის ციხე, რომელიც ვიცით რომ განეკუთვნება მე-17 საუკუნე, მე-18 საუკუნეში ზოგადად ასე არ თარიღებენ, ჯერჯერობით არქეოლოგიურად შესწავლილი არ არის. ამიტომაც ანაკლია ერთ მიუხედავად იმისა, რომ იქ არაერთი აღმოჩენა მოხდა, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი ძეგლი იქნა შესწავლილი, ჯერჯერობით არქეოლოგიური თვალსაზრისით მეტად საინტერესო ყამირ ნიადაგს წარმოადგენს.